რადიო 106 წარმოგიდგენთ ვუდი ალენის პიესის რადიო ინსცენირებას სიკვდილი აკაკუნებს. მთავარ როლებში სიკვდილი გიორგი ჯიქია, ნეტ ეკერმანი, ვანო ქურასბედიანი. ინგლისურიდან თარგმნა ეკა ჭიალაშვილმა. ინსცენირების ავტორი ბექა ელბაკიძე. მონტაჟის რეჟისორი ალექსანდრე გონყაძე. მუსიკალური გაფორმება გიორგი ჯიქია. გამომშვები რედაქტორი ნათია ზარიძე. პროდიუსერი ვაჟა მოლაშვილი. რადიო 106 2008 წელი. Oh, dear. ეს რა ჯანდაბა იყო? უფალო იესო. ვაიმე. იესო. ვაიმე. ვინ ბრძანდებით? სიკვდილე ვარ. ვინ? სიკვდილე. მომისმინე. ერთ შეიძლება დაუჭდე. კინაღამ ფეხი მომწყდა. ერხეთავ ფოთოლივით. ერთი წამით. ვინ ბრძანდებით? სიკვდილე. ერთი კაცყალს ვერ დამალევინებ. სიკვდილი. მაგით რისით ხმა გინდათ? რეგემერთება შავ კოსტუმსა და გაფიცრებულ სახეს ხომ ხედავ? ხო, როგორ ფიქრობ, დღეს რა ჰელოინს ვამზადებთ? არა, მაშ სიკვდილი მყოფილი ვარ. აბა, ახლა მაინც თუ დამალევინებ წყალს, კიდაც ფრესკა იყოს, მომიდინე. ეს ვითომ ხუმრობა? რა ხუმრობა? 57-ის ხომ ხარ? ო, ნეტ ეკერმანი, რა. ო, ფესიკის ქუჩა, წილადი 18, რა. ვერ მეშლება. მოიცა. ერთი გამოძახების ფურცელს გადავამოწმე, მოიცა. ეკერმანი. დრაგნებავ ჩემგან? რა უნდა ნებავდეს? როგორ გონია, მაინც რა უნდა ნებავდეს? ეთქობა მეხმრებით ჯანმრთელობას მიჯერ არ ვუჩივი. სამური ადგილია. იესო. აშენი ნახელავია. დეკორატორი დავიქირავეთ, მაგრამ არც ჩვენ დაგვიკრია ხელი. აი, მიყვარს ასეთი დიდი თვალება ბავშვები. იცით, ჯერ არ მინდა წასვლა. წასვლა არ გინდა? არა. შეგიჭირე, მე არ დამიწყე ხმა ეგეთები. ამდენი ცოცვისაგანი სადაც ლამისა გულია მერიოს. რომელ ცოცვაზე ლაპარაკობთ? მომისმენე. ვისმენ? საწვიმარ მილს ამოყევი. რა არ მიღუნე რომ ჩემი გამოცხადება დრამატული ყოფილიყო, იცი? შეგურებ ფართო ფანჯრებს, შენ ხუიცავს და კითხულობ. ეგრევე ვიფიქრე, ხის მეთქი, ავძრები შევალ ცოტას ხო ხვდები არა? ამასობაში ვაზის წნელში ქუსლი მეხლარდება, მილიტყდება, მე კი რაღაც ძაფზე ვგავ კიდი ვარ, მე ეს ჩემი ლაბადაც ფრეწას იწყებს. მოდი რა უბრალოდ ავდგეთ და წავიდეთ. ძალიან ძიმე ღამე მქონდა ეს მე. მოიცათ, ჩემი საძვიმარი მილი გატეხეთ? გატეხეთ? ხო, არ გამტყდარა, ოდნავ გაიღუნა. არაფერი გაგიგონია? ძირს ჩამოვაგდე. არა, ვკითხულობდი. ო, ეთქობა.
მაგრა გაგიტაცა ხო იცი? ღდი ახა. ალახე. აჰა. ადგილზე დააგავეს მარიხვანას ორგიაში მონაწილე სტუდენტი გოგონები. არ მათხოვებ? არა, ჯერ არ დამიმთავრებია და მერე გათხოვებ. ას გივიცი ეს ყველაფერი როგორ გითხრა მეგობარო. ერთი წამით. ერთი წამით, ქვემოთ ზარი რატომ არ დარეგეთ? რატომ შემოხედით ფანჯრიდან? ეს გამაგრეგვენია. ეუბნები, შემეძლო ასეც მოქცეულიყავი, მაგრამ აბა, როგორ გამოვიდოდა? ასე ცოტა დრამატული ალფერი დაგრავს. ხო, რაღაც ამ დაგვარი. შენა ფაუსტი წაგიკითხავს. რა, უკაცრავად? ვთქვათ და მარტო არ ყოფილიყავი. წარმოიდგინე. წარმოიდგინე. ზიხარ ვიღაც მნიშვნელოვან ხალხთან ერთად, ო, წარმოიდგინე. მეკი, მეკი სიკვდილმა? ო, კიდე წარმოიდგინე. დიახ. ზარი დავრეკო და წინისე ჩაგიარო. ვითომც აქ არაფერიაო. აბა, აბა, რეპჩ ბახა. სულელი ვარა. მომისმინეთ მისტერ. უკვე ძალიან გვიან არის. ო, აბა, მოდი ხა. სად მოდივარ? სიკვდილში ძმაო. იქ. იმ ყველაზე თავართან 64 ბედნიერი და უზრუნველი იმ ქვეყნიური ყოფა. გეუბნები რა. ძალიან სერიოზული ჭრილობა ამეთქი მგონი პირველ საქმეზე განგრენა ვიკიდე. ერთი წუთი დრამატ, ერთი წუთი მაცადე დრომ ჭირდება. წამოსასვლელად ჭირ არა ვარ მზად. ხوار, მაგრამ ვერ დაგეხმარები. დიდი სიამოვნებით, მაგრამ რა გიყო? დრო მოგივიდა. დრო რანაირად მომივიდა, როცა სულ ესე მოდის ორიგინალში დავიზღვიე თავი. აუ. აი, რა უბედურება. 1 დოლარით მეტი გექნება თუ ნაკლები. აბა შენ რა გინახლებ? ალბათ მთელ ხარჯებს გინასღაურებენ ზევიდან. აბა რა. მოდი ხარ თუ არა? ნაპატიეთ, მაგრამ ვერაფრით დამიჯერებია რომ სიკვდილი ხარ. ე!